ბათუმში ავტობუსების მოსაცდელების სპეციალური ხსნარებით დამუშავება დაიწყო. ჯამში დეზინფექციას 50-მდე კონსტრუქციას ჩაუტარდება. პარალელურად მიმდინარეობს მუნიციპალური ტრანსპორტისა და მიკროავტობუსების დეზინფექცია. ასევე მოირიცხა ბათუმის ბულვარის სრული ტერიტორია, დამუშავდა სასეირნო ბილიკები, ველობილიკი და სკამები. მსგავსი სამუშაოები ეტაპობრივად ჩატარდება მრავალბინიანი სახლის სადარბაზოებისა და ლიფტებში. მუშავდება სკვერები, პარკები, სამუშო ატრაქციონები და სპორტული მოედნები. შესაბამისი ტექსტი და ვიდეო მასალა ბათუმის მერიის პრეს სამსახურმა მოგვაწოდა.